შენ გამო შენმა მშობლებმა ბევრი მწარე დღე გაიარეს? კი. კი და სულ ეს კომპლექსი მქონდა რაღაც შინაგანი რა, რომ არასწორად ვატკინე რა. დედაჩემს ბევრჯერ ვატკინე. დაუმსახურებლად. თუმცა არასდროს არაფერი არ შეუმჩნევია რა. იმიტომ რომ ეს რაღაცნაირი მსხვერპლი იყო ალბათ, იმიტომ რომ დედაჩემისთვის ის საზოგადოება, რომელშიც თვითონ არის, ძალიან მნიშვნელოვანია მათი აზრი. ჩემთვის ყოველთვის უმნიშვნელო იყო სხვისი აზრი და ეს ყოველთვის დისკომფორტს გვიქმნიდა მე და დედას რა, დღესაც ეგრეა. ძალიან მყარად უნდა მდგარიყო, მყარი ნერვებით იმ საზოგადოებაში. იმიტომ რომ ის პედაგოგი იყო, პედაგოგის შვილი ის იყო. დღესაც გადაცემაში რომ მოვდიოდი, გთხოვ ისეთი რამე არ თქვა რომ.